Opozitsia ukan dakhevas arapirebs da saprotesto aktsiis shetsqetaze uars ambobs. Aghsanishnavi rom meore ghamets politikosebisa da aktsiis monatsileta natsilma isev parlamentis tsin gaatara, sadats ramdenime karavia gashlili. Mashtaburi aktsia parlamentis tsin rogorc vrtseldeba informatsia 19 saatze gaimarteba. Dghes organizatorebi taviant igegmebis shesakhebs saubars apireben. Rogorc tsnobilia gushis saghamos aktsia tsqlis tsavlis gamoqenebit dashales da ramdenime piri daakaves kidets, romelta სამართლო პროცესი უახლოეს საათებში უნდა გაიმართოს. აღნიშნულთან დაკავშირებით განცხადება ქვეყნის პრემიერმა გიორგი გახარიამ გააკეთა. Ამოდენიმე დღის განმავლობაში ეს გამოხატვის თავისუფლება გრძელდებოდა ყველანაირი პრობლემების გარეშე. მაგრამ მას შემდგომ რაც რამოდენიმე უპასუხისმგებლო პოლიტიკოსმა მოუწოდა მოქალაქეებს ბლოკირებისკენ, როგორც ჯერ ქუჩების და ბარიკადები იყო აღმართული ქუჩებზე, შემდგომ იყო ბლოკირებული პარლამენტის შენობა, შემდგომ ამისა ბლოკირების შემდგომ ღამის განმავლობაში პარლამენტის ფუნქციონირება პირდაპირ დადგა კითხვის ნიშნის ქვეშ სახელმწიფო ინსტიტუტის მთავარი სახელმწიფო ინსტიტუტის პარლამენტი ნახევარი დღის განმავლობაში ვერ ფუნქციონირებდა. ფაქტიურად თავს დაესხნენ დეპუტატებს, ხალხის მიერ არჩეულ დეპუტატებს. რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში პოლიციამ და მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება, რომლის სრული უფლებაც ჰქონდა.